მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროსარხის სტუმრებო ტაროსარხის გამომწერებო თქვენი მყოფები ტაროსარხზე რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე დღის საკითხები რას თქვენ გაწუხებთ მოდით აბა ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ დღეს აი ამ სიტუაციებთან დაკავშირებით რა სიტუაციაც რა პრობლემაც გაწუხებთ თქვენ მოდით შევეკითხოთ თქვენ წინაშია ორი დასტა ერთი ტარო რაიდერი მეორე ოშოძენ ტარო როგორ ხედავთ თქვენ ტარო რაიდერი ნახოთ აბა როგორ ხედავთ აი ნახეთ ეს არის რვიანის კვერთხები რვიანის კვერთხები ეს ნიშნავს სწრაფი წარმატება რომელსაც უნდა ელოდეთ მალე ძალიან მალე აბა ნახოთ ოშოძენ ტარო როგორ ხედავთ აი ამ გზაზე რა ენერგეტიკულ ველში იმყოფებით აბა ვნახოთ რა ენერგეტიკულ ველში აბა ვნახოთ აი აქ ჩანს იცით რა არის არ არის აუცილებელი რომ ყველა ადამიანი ერთნაირი იყოს ხო ზოგს მეტი შეუძლია ზოგს ნაკლები მაგრამ აი თქვენ მაგალითად ხო არასოდეს არიფიქროთ რომ აი მოდი იმას ეს შეუძლია და მეც ისეთი გავხდები შეიძლება თქვენ რაც შეგიძლიათ ის იმან ვერ შეძლოს ან იმას რაც შეუძლიათ თქვენ ვერ შეძლოთ ამიტომ არასოდეს არ მიედაროთ სხვას თქვენ უბრალოდ თუ თქვათ ვინმეს რამე შეგშურდათ ან რამე მოგეწონათ ეცადეთ რომ თქვენც ისე გააკეთოთ რომ თქვენც ისეთი წარმატებული იყოთ არასოდეს არ შეგშურდეთ სხვისი თქვენ წარმატება გელოდებათ ეხლა ნახოთ აბა რა მოიჩქარეს თქვენკენ აი ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ნახეთ, აი რა მოიჩქარეს თქვენკენ. თქვენკენ მოიჩქარეს წარმატება, მიზნის მიღწევა, თქვენი სიხარული, თქვენთან ერთად ზეიმობენ სხვა ადამიანებიც, რომლებიც გულშემატკივრობენ. თქვენი გულშემატკივრები არიან აი ამ რაღაცა სიტუაციაში. კეთილის მსურველები, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ ოშოძენ ტარო როგორ ხედავს. აი რა მოიჩქარეს თქვენკენ, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ამ სიტუაციას. აი ნახეთ რა მოიჩქარეს შეხედეთ მარტო სიუხვე ბედნიერება სამყაროს თანადგომა წარმატება ისეთი როგორიც ჯერ არასოდეს არ ქონიათ ხედავთ ხო თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში ნახეთ როგორი ინფორმაცია ამოვიდა ერთი დასტიდან და მეორე დასტიდან ტარო რაიდერიდან და ოშოძენ ტაროდან აბა ვნახოთ ახლა რასაც თქვენ გეგმავთ უკეთეთ პირად ურთიერთობაში. ხო შეიძლება თქვენ რაღაცას გეგმავდეთ, რაღაც თქვენი ჩანაფიქრი ეხებოდეს პირად ურთიერთობის სფეროს, ხო? აბა ვნახოთ. ნახოთ აბა, ურთიერთობა აქ ჩანს, ორი ადამიანის ურთიერთობა, რომლებიც ერთმანეთს უცვლიან აზრებს, გრძნობებს. ეს არის სტაბილური, ხანგრძლივი ურთიერთობა, თანაც განვითარებადი ურთიერთობა. შეიძლება თქვენ შორის იყოს კამათი, ну, ისეთი მსუბუქი კონფლიქტები, მაგრამ როგორი რაღაცაა, იცით, თქვენვე რაღაცა დიალოგის გზით ამას აგვარებთ თქვენშივე სამყაროს თანადგომა თქვენი ურთიერთობისთვის. აბა ვნახოთ თქვენს პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ოშოძენ ტარო, ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ოშოძენ ტარო. ცოტა არ იყოს გაღიზიანებთ თქვენი პარტნიორი თავისი, რითი იცით, სიზანტია თუ სიზარმაცია, რაღაც უმოქმედობით, უმოქმედობით ღიზიანდებით. თქვენ გინდათ რომ მან გადადგას ნაბიჯები, ქმედით უნარიანი, ისეთი ნაბიჯები როგორიც თქვენ გსურთ, ისეთი როგორიც თქვენს ინტერესში შედის. აბა შემდეგი წინა შემდეგი შეკითხვა ნახოთ აბა კარიერული წარმატება ინფორმაცია თქვენთვის როგორი ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის აღარა მოვიღე აბა ნახოთ აი კარიერული წარმატება ამოვიდა 10-იანის მონეტები ეს არის წარმატების არკანი შეიძლება უძრავი ქონების შეძენა იყოს, შეიძლება ახალი სამსახური. შეიძლება დაოჯახებაც კი წარმატებულ რაღაც ოჯახში შესვლა. დაქორწინება ისეთ ადამიანზე, რომელიც არის წარმატებული ოჯახიდან.
აი ეს არის ეს ამისი არგანია, ეს ინფორმაცია. ან შეიძლება რაღაც უძრავი ქონების ყიდვა, შეიძლება ახალი სამსახური. ორ შემთხვევაში 10-იანის მონეტები, ეს არის წარმატების მომტანი არგანი. ამ წარმატებასთან დაკავშირებით ოშო ძენტაროს რა ინფორმაცია აქვს ნახოთ აბა. ოშო ძენტაროს რა ინფორმაცია აქვს ნახეთ. მხარდაჭერა სამყაროდან თქვენ ჩანხართ, აი როგორც ტაროში არის ესეთი არგანი მაგი. აქაც ოშო ძენტაროში ესეც არის მაგი, ოღონდაც ქვია ოსტატი. ადამიანს, რომელსაც ხელთ უპყრია რაღაც სხვადასხვა სადავეები, ეს არის ფინანსური, გონებრივი, აზრობრივი, მეტყველება, ლოგიკა, გესმით? აი ბევრნაირ რაღაც ისეთ ნიჭს ფლობს, გესმით? ბევრნაირ ნიჭს, რომელიც აი უკვალავს ამ ადამიანს გზას ცხოვრებაში. ეს არის ოშო ძენტაროს ინფორმაცია. თქვენ ხართ აი ეს ადამიანი. ჭკუა გონებით აღსავსე ადამიანი. აგრეთვე დიპლომატიასაც რომ მიმართავთ ხოლმე, ძალიან ისე ჭკვიანურად, მე მაგალითად მოვუწოდებ ყველას, რომ დიპლომატიას მიმართონ ადამიანებმა ერთმანეთთან. დიპლომატია სულაც არ არის ცუდი, ეს სულაც არ არის ეშმაკობა. პირიქით, დიპლომატია უნდა შეეძლოს ყველას. მაშინ ხომ აღარ იქნებოდა ამდენი კონფლიქტი, ხო ასეა? თქვენ ჩანხართ აი ასე ბუნებრივად ბრძენი ადამიანი. ან და შეიძლება იმდენად დიდი გამოცდილება გაქვთ, რომ ამ გამოცდილებამ თქვენ გასწავლათ ჭკუა. ხო, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. მოდით ვნახოთ ახლა კიდევ შეკითხვებს რა დალევს და ვნახოთ დღის ინფორმაცია ვნახოთ აბა. დღის ინფორმაციას როგორ ხედავს აბა, ვნახოთ. ამოვიდა შეყვარებულები. ნახეთ, შეყვარებულები, თქვენი ურთიერთობა თქვენ შეყვარებულთან, აი ასეთი. ასეთი ძალიან კარგი. ერთმანეთი ძალიან ძალიან რომ მოგწონთ. ერთმანეთს უცვლით გრძნობებს. გესმით? აი რაღაც აი ესეთი. მე ხლა აქ ვერ ვიტყვი რომ ვთქვათ ესეთი პერსპექტივა არის და ოჯახების და ურთიერთობის გაგრძელების და რაღაც. უბრალოდ აი რასაც ნიშნავს ეს არკანი, იმას ვამბობ. სამყაროს თანადგომა. აი დიდი ლტოლვა თქვენს მიმართ, დიდი მოწონება თქვენს მიმართ. აი მონუსხულები ხართ ერთმანეთით. ყველანაირად რომ მოგწონთ ერთმანეთი. შესახედავად სულიერად, რა ვიცი, მანერულად და ყველაფრით. აბა ვნახოთ დღის არკანი, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენტარო დღის არკანს? აქაც ამოვიდა იგივე. იგივე ინდა იანის ენერგიების შერწყმა, ნახეთ. ესე იგი, თქვენ გელოდებათ რაღაც დიდი რომანტიული შეხვედრა, ან ახალი გაცნობა, ან თუ იცნობთ უკვე, მაშინ შეხვედრა. აი ესეთი ულამაზესი ორი არკანი, ერთი ტარო რაიდერის, მეორე ოშო ძენტაროსგან, ორივე არის ერთი მნიშვნელობის. თქვენთვის არის ეს რომანტიულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. და ზოგადად ვნახოთ აბა თქვენი იღბლიანობა. როგორი იღბალი გაქვთ? საინტერესოა, ხო? როგორი იღბალი გაქვთ აბა, ვნახოთ. ტარო რაიდერისგან ინფორმაცია. ტარო რაიდერისგან, ჩემო კარგო, ძალიან ბევრი მტრები გყავთ და ფრთხილად იყავით. ძალიან ბევრი მოშურნე ადამიანი გყავთ. ან ბევრი თუ არა, ერთი და ძალიან ძლიერი მტერი გესმით და ძალიან ფრთხილად იყავით, ხო? აი ამ ადამიანთან უფრთხილდით. იცით, ყველას ყავს ვიღაც თითოეულა ასეთი ადამიანი, მაგრამ თქვენი ცოტა რაღაც ისეთი დისტანცია დაიჭირეთ ასეთ ადამიანთან, ხო? იმიტომ რომ ესე იგი, როგორც აქ ჩანს, შეიძლება ფიზიკურად არ გაგისტორდით, მაგრამ ენერგეტიკულ დონეზე ისეთ აზრებს ასხივებს, ისეთ ენერგეტიკას ასხივებს თქვენს მიმართ, რომ აი რამენაირად უნდა დაიცვათ თქვენი თავი. ლოცვები, სანთლის დანთება, ხო? მედიტაციები. აბა ვნახოთ ოშო ძენტაროს მიხედვით, როგორი იღბალი გაქვთ თქვენ. იღბალი. ეს რას ნიშნავს?
ეს ნუ ჩანს გამოცდილების მიღება, გამოცდილები, როგორც ვთქვით, თქვენ საკმაოდ საინტერესო გამოცდილება გვაქვს მიღებული და იცით, ეს არის ერთგვარი სიბრძნე თქვენთვის, სიბრძნე და თქვენ უფრო ნუ რაც გამოიარეთ, გამოიარეთ, ეხლა რა ზიზავთ და აი ეს ყველაფერი თქვენ გამოგადგებათ ამის მერე და თქვენ აი ამ გამოცდილების საფუძველზე იქეცით ბრძენი ადამიანი, რომელიც ამოვიდა აი ეს. აი ეს, ნახეთ, პოსტატი. ეს არის ადამიანი, რომელსაც აი მრავალმხრივი სადავეები უჭირავს უკვე ხელში, გესმით, რომ მართოს თავისი ცხოვრება და არა მარტო თავისი ცხოვრება, არამედ სიტუაციებიც, გესმით, თავისი დიპლომატიით, თავისი ჭკუით, თავისი გონებით. გესმით, თქვენ ხართ აი ასეთი ადამიანი, ძალიან უკვე კარგად გამოცდილი, გამობრძმედილი ადამიანი. ნახოთ ახლა როგორ გაგიმართლებთ თქვენ აი რაღაცა დღის ჩანაფიქრში. მოდით შევეკითხოთ. დღის ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ. დღის ჩანაფიქრი. თქვენ გეგმავთ ამას რომ აი იცით რა არის, ამაზე ფიქრობთ, თუ როგორ იქნება, რანაირად იქნება, თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი დარდი ჩანს ამასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ თუ არის ადარდებელი. აბა ნახოთ თუ არის ადარდებელი, როგორ ხედავს. აი რას თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, ხო? აქ შეიძლება ჩანდეს აი იმ მოშორნე ადამიანის ენერგიების ზეგავლენა. ხელს გიშლით ეს ადამიანი, გესმით, ხელს გიშლით. აბა ნახოთ, კიდევ ამოვიღოთ და ზოგადად აი ამ ჩანაფიქრის ასრულება. ესეთი კარტი ამოდის. ზოგიერთ შემთხვევაში ეს კარტი არის გამარჯვება. ზოგიერთ შემთხვევაში დღის, როგორც დღის არკანი. მოდით ჩავთვალოთ როგორც გამარჯვება. რატომაც არა, ზოგიერთ ახსნაში ეს არკანი არის გამარჯვება, ტრიუმფალური გამარჯვება. კი ბატონო, იყოს ტრიუმფალური გამარჯვება. აბა ნახოთ ოშო ცენტარო როგორ ხედავს დღის სიტუაციაში გამარჯვებას, როგორ ხედავს. რა არის ეს? ეს არის ცნობიერება. თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს, სიტუაციას, როგორიც არის. რაღაცა სიტუაცია ითხოვს წარსულში გაშვებას თქვენ ცხოვრებაში. ეს არის რვიანი შეხვედრა ჩანს რაღაც კონკრეტულ ადამიანებთან და აი ამ ადამიანებთან რაღაცის გადაწყვეტა ხდება, რაღაცა ამბის თუ რაღაცა მოვლენის თუ რაღაცა სიტუაციაზე გასაუბრება ხდება. აბა ეს საუბარი რას მოგიტანთ თქვენ? რას მოგიტანთ? თქვენ გინდათ რომ თქვენებურად წაიყვანოთ ეს სიტუაცია? თქვენებურად. იცით რატომ აუსმეთ თქვენს ფარველ ანგელოს? თქვენს ფარველი ანგელოზის ხმას აუცილებლად დაუდეთ ყური. აგრეთვე მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება. აი მაგათ ქუჩაში მიდიხართ ხო და გაიგონეთ საუბარი და დაიჭირეთ რაღაცა წინადადება. შეიძლება ეს წინადადება, ეს სიტყვათა წყობა მიესადაგოს თქვენს არსებულ სიტუაციას და აი სწორედ აი ეს არის მინიშნება თქვენთვის და არა მარტო ასეთი სახით, სხვადასხვა მინიშნებებით. შეიძლება ტელევიზორიდან გაიგოთ რაღაცა ფრაზა. ხო გესმით? მოდით ვნახოთ აბა ახლა, იცით რა, როგორი სიტუაცია ვნახოთ. ზოგადად როგორი დღეები გელოდებათ? ძალიან მრავალმხრივი შეკითხვები დავსვით, ხო? როგორი დღეები გელოდებათ? თქვენ ჩანხართ, ოპა, რა კარგია. თქვენ ჩანხართ როგორც ძლიერი ადამიანი, როგორც ეთყობა ქალბატონები მისმენენ უფრო მეტად, ძლიერი მაგიური ქალბატონი ჩანხართ, ენერგიით სავსე და აი ნახეთ პატარა კატუნია ქვემოთ, ფისო საერთოდ როგორც მაგიური კოსმიური ცხოველია, ხო? რაღაცნაირად აი ესია. და თქვენი უნარები ჩანს, აი აქ რაღაცა სამყაროს თანადგომა ჩანს, რაღაც ენერგეტიკა ჩანს თქვენი, თქვენი ენერგეტიკა, აი როგორი იცით, მაგიური. მაგიური ენერგია, აგრეთვე წარმატება, ნახეთ, მზესუმზირა, რომელიც წარმატების სიმბოლოა. წარმატება კარიერაში. და ნახოთ კიდევ ოშო ცენტაროსაც შევეკითხოთ და მორჩა. ესე იგი დღის როგორ ხედავს მომავალ დღეებს, რა მოიჩქარეს თქვენგან ახლო დღეებიდან?
ისევ ამოვიდა რაღაც ახალი ხედვა, ახალი ბედნიერება, თქვენ რაღაცას დაინახავთ, ახლებურად, ახალი თვალით შეხედავთ რაღაცას. Да ეს ახალი იქნება თქვენთვის ბედნიერების მომტანი, ჩემო კარგო. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი. თქვენთვის გაიშალა ორი დასტა, ერთი ოშოძენ ტარო და მეორე ტარო რაიდერი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, ეს არის აუცილებელი. ტაროს მიმართ ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატებისთვის გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი, გამომწერი, ასე ვთქვათ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დავიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო და თქვენსავე შეკითხვებზე და აი ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.